მოგესალმებით, მე გახლავართ გიორგი დარსილა და დღეს ესეთი ლამაზი დამატებითი ეთერი გვაქვს და ძალიან მიხარია, რომ ესეთი დიდი დრო ეთმობა რელიგიას და ამისათვის ძალიან დიდ მადლობას მოვახსენებ ამ ტელევიზიის ყველა თანამშრომელს, ჩვენ პროდიუსერებს და მოვახსენებ დიდ მადლობას მამა ანდრიას, რომელიც გვეწვია ჟუჟიაშვილი, რომელიც ძალიან დიდი ხანია არ ყოფილა ჩვენთან და უღრმეს მადლობას მოგახსენებთ მამაო და თუ შეიძლება დაგლოცოთ. დაგლოცოთ ღმერთმა გიორგი, პირიქით უღრმესი მადლობა თქვენს გადაცემაში მოწვევისთვის. მოგესალმებით თქვენს, ჩვენს მაყურებელს, ჩვენს მსმენელს და მოგილოცოთ ერთ-ერთ დიდ დღესასწაულს, რომელიც მართლმადიდებლურმა სამყარომ გუშინ იზეიმა ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაული. და გისურვებთ, რომ ყოფილიყავით ცხოვრების ბოლომდე ღვთის სამსახურში ჩაბმულნი და ღვთისმშობლის მფარველი კალთაყოფილი იყოს თითოეულ თქვენს ოჯახზე და გაგაძლიეროთ ღმერთმა. დიახ, ძალიან დიდი მადლობა და აი ეს დალოცვა და ლოცვა კურთხევა მინდოდა აუცილებლად პატიმრებისთვის გადამეცა, აი წეღანაც ვესაუბრე რაღაც ქსანის ციხე არის ესეთი პატიმრებს აუცილებლად აქედან სიხარული და სიკეთე მინდა გისურვოთ უცხოეთში მყოფ ქართველებს და ყველა იმ ადამიანს ვინც გაჭირვებას შეინახართ, ვინც მოწყენილი ხართ უბრალოდ ან ვინც სამონტყოფოში სნეულებასა შეინახართ, რა ვიცი, წეგან მოძღვარი უნდა ყოფილიყო მეორე, მაგრამ ამაოს ცუდად გაუხდა ოჯახის წევრი და მაგის გამო არ არის მეორე მოძღვარი და შეიძლება მივმართოთ ჩვენს მსმენელს მლოცველ ხალხს რომ ხევალი ღვთისა თინათინი თავენთ ლოცვებში მოიხსენიოს მამა გიორგის ოჯახის წევრი, რომელიც ავად არის და მათი ლოცვით დრო შეეწიონ მას. დიახ, აუცილებლად და აი ვიცი მამაო, ესეთი თემა ავარჩიეთ, რომ დღეს რო ადამიანებმა უნდა ინანონ თუ არა მათი განვლილი ცხოვრება, იმიტომ ძალიან ბევრს აქვს სხვადასხვა აზრი. და როგორ უნდა მოეკიდოს ადამიანი თავის ცხოვრებას, უნდა ინანოს თავის ცხოვრება რაღაცა გარკვეული წლების შემდეგ თუ არ უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ძალიან ვრცელი და საინტერესო თემა არის სინანულის თემა და სინანული რომ აუცილებელი არის ამასთან დაკავშირებით თვითონ წმინდა წერილში არაერთხელ ვკითხულობთ, თუნდაც იოანე ნათლისმცემლის მოღვაწეობას თუ გადავხედავთ ჩვენ წმინდა წერილში, რომელიც აღწერილი არის მოციქულების მიერ სული წმინდის კარნახით. პირველი სიტყვები, რასაც იოანე ნათლისმცემელი შეკრებილ მორწმუნე ერს მიმართავდა, პირველი სიტყვებით ეს იყო, რომ შეინანეთ, რამე თუ მოახლებული არ სასუფეველი ცათა. და შემდგომშიც, როდესაც უკვე უშუალოდ მაცხოვარი იწყებს, ხო, მოღვაწეობას, უშუალოდ მაცხოვარი იწყებს თავისი სამწყსოს სულიერ გაზრდას, რა თქმა უნდა, მათაც მიმართავს და ეუბნება და მოუწოდებს, რომ სინანული ეს არის სულის ხსნის ერთადერთი და საუკეთესო საშუალება. და რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი გამომდინარე იქიდან, რომ წუთის ოფელში ვცხოვრობთ, გამომდინარე იქიდან, რომ სუსტები ვართ ბოროტთან ბრძოლაში, აბსოლუტურად ყველა ადამიანი თავისი ცხოვრების განმავლობაში გარკვეულ ცოდვას ჩადის, გარკვეულ არასწორ საქციელს ჩადის, რომელიც რა თქმა უნდა, ერთადერთი სინანულის გზით იქნება ღმერთისგან მიტევების მომტანი და ყველა შემთხვევაში ჩვენ ალბათ შეგვიძლია თამამად ვთქვათ ესეთი რამ, რომ ადამიანს ძალიან დიდი ძალა ეძლევა ღმერთისგან, ღმერთის მიერ გაჩენილ ადამიანს ძალიან დიდი ესეთი უხეშად რო ვთქვათ რესურსი აქვს, რომ მან თავისი ცხოვრების განმავლობაში ღმერთს ემსახუროს და თავისი ცხოვრებით რა თქმა უნდა ღმერთს ერთგულება დაუმტკიცოს და ძალიან დიდი სამსახური გაწიოს, თუნდაც უფლისთვის, თუნდაც საკუთარი თავისთვის, ან მის გარშემო მყოფი ადამიანებისთვის და სამწუხაროდ ჩვენ შეიძლება პირადად პირველ რიგში ჩემ თავზე ვიტყვი და ალბათ უმრავლესობა ადამიანებისა ამ შესაძლებლობებს, ამ ნიჭს, რომელსაც ღმერთი გვჭუქნის, არ ვიყენებთ სათანადოდ, არ ვიყენებთ იმ დონეზე, რა დონეზე ჩვენ შეგვიძლია ყოველივე ამის გამოყენება და აქვე შეიძლება რომ წმინდა წერილიდან ის იგავი გავიხსენოთ, როდესაც ბატონი თავის სამ მონას დაუტოვებს ნიჭებს, ხო, სხვადასხვა იქ არის ფულის ერთეულზე საუბარი, რომ ერთ-ერთს დაუტოვებს 10 ერთეულს, მეორეს 5 ერთეულს და მესამეს 1 ერთეულს და ეს ორი ადამიანი თუ როგორ გაამრავლებენ ბატონის მიერ ბოძებულ ამ ქონებას და მესამე დამალავს ამას და არ გამოიყენებს და რა თქმა უნდა ეს მესამე ისჯება ბატონის მხრიდან და ჩვენც ადამიანებმა ამ იგავით უნდა
გავიგოთ ერთი მნიშვნელოვანი რამ, რომ ყველა ადამიანს ეძლევა გარკვეული ნიჭი, გარკვეული ძალა ღმერთისგან და ეს ნიჭი და ეს ძალა თუ არ მოახმარა სიკეთეს და ღვთისმსახურებას, რა თქმა უნდა, ეს იმ საგანძურს ემსგავსება, რომელიც მესამე მონამ მიწაში დაფლა და ამის გამო დაისაჯა. ამიტომ ერთხელ კიდევ გავუსვათ ხაზი, რომ სინანული ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი და აუცილებელია და უნდა ნანობდეს ადამიანი იმასაც, რომ თავისი ცხოვრების განმავლობაში ბოლომდე არ დაიხარჯა ღმერთისთვის და რაღაცა ესე ვთქვათ ქონდა ჩავარდნები, ქონდა კი, ანუ ბოლომდე არ გამოიყენა ის ნიჭი, რომელიც ღმერთმა მას საჩუქრად მისცა დაბადების ჟამს. ძალიან დიდი მადლობა. ამ ბოლო ხანებში წამოვიდა ესეთი აზრი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი იძახის, მათ შორის ისეთი რომ რაღაცა ვითომ სიტყვა ეთქმის, რომ აი მე რო თავიდან დავიწყო ცხოვრება, მე არაფერს არ შევცვლიდი, ისევ იგივეს განვლიდი, ხო, იგივე გზას. მეორე მხარე არის ის, რომ სიტყვაზე რაც არ უნდა გააკეთო, სულ რომ სიტყვაზე 10 შვილი ყავდეს, რაღაცა მთელი ქვეყნიერების სიკეთე შერო გააკეთო. კიდე არის რაღაცა, რომ შეიძლება და მეტი გაგეკეთებინა, ხო? და მეორე ნაწილი არის, რომელიც აზროვნებს მართლა ეკლესიურადაც, სწორადაც და ამბობს, რომ მე კი ბევრი გავაკეთე, შეიძლება, მაგრამ შემეძლო კიდე უფრო მეტის გაკეთება და მე ვნანობ, რომ ეს ცხოვრება ხო რაღაცა რომელიღაც პერიოდში სიტყვაზე მეძინა და იმ დროს შემეძლო სიკეთე გამეკეთებინა და სადღაც რაღაც გამორჩა. ხო, ყველა აი დიდი მამებიც კი ნანობდნენ, რომ ყველაფერი ვერ მოასწრეს, კიდე ამ ქვეყნად, ხო? აი ამ შემთხვევაში მამო როგორ უნდა მოეკიდონ ამ საკითხს, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ის გაგება აქვს, რომ არ ნანობს, იმიტომ რომ მოსწონს თავის ცხოვრება თითქოს და რაღაცნაირად და აუ არაუშავს ეს რაღაცა ის ჩაივლის, ეს ჩამოივლის და მე მაინც გამოძვრები და რაღაცა ღვთისწყალობით ოძვრებიან, ეს მაინც მოსწონთ თუ რაღაცა აი წყალობა და აი მომეც იმაშვებიან, ხო? და ამ დროს თვითონ სულად იქცევენ, უბრალოდ ღვთისწყალობით არის, რომ ცოცხალია ან კარგად არის, ხო? ანუ თითქოს კარგად რო ეჩვენება, უბრალოდ ღვთისწყალობაა, რომ კიდე თავი არ მოიკლას, არა და ადამიანმა რო ნახოს თვითონ სინამდვილეში როგორ ცხოვრობს, შეიძლება ძალიან ცუდად დაამთავროს, ხო, თავის ცხოვრება და აი მამო, ამ ადამიანებს რას ურჩევდით? იმიტომ რომ ეს ფაქტია, რომ ადუნებს, ხო, თემას, იმიტომ რომ ეხა ადამიანი კმაყოფილია მისი ცხოვრებით, ანუ მეც აღარაფერს აღარ აკეთებს, იმიტომ კმაყოფილია რა, რაც გააკეთა, ერთი შვილი ყავს სიტყვაზე და კმაყოფილია იმით და მეც მეტი შვილი არ უნდა, რაღაც აი სიტყვაზე ერთი რაღაც შეძლო სიკეთის გაკეთება, კმაყოფილებას არის მიცემული და არც მეტის გაკეთება არ უნდა. აი ეს როგორ უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ ადამიანს უყურებს ეჩვენება, რასაც ის აკეთებს, უ ზედმეტად აკეთებს, უკვე აი რაც შეუძლია იმაზე მეტი შეძლო. და ეს როგორ უნდა მიხვდეს ადამიანი, იმიტომ ძალიან ცუდო, იმიტომ ბევრ ადამიანში ბევრი პოტენციალია და არ იყენებენ, მამო, იმის გამო რომ გონია, რომ ყველაფერი გააკეთა უკვე და შეძლო. აი ეს როგორ უნდა აი ამ იმისგან, ხო, ბურუსისგან როგორ უნდა გამოვიდეს ადამიანი, იმიტომ თითოეული ტყუდება ჩვენთაგანი ამით რა. კი, რა თქმა უნდა, თუ ადამიანში სინანული არ არის, თუ ადამიანი თვითკმაყოფილი არის და მას უკვე გონია, რომ თავისი ცხოვრება ამოწურა, ესე ვთქვათ, და მაქსიმუმი გააკეთა ღმერთისთვის, მაქსიმალურად შეეცადა, რომ იცხოვრა და სინანულს აგზნობს იმ, ანუ მის გონებაში არ მოდის ეს აზრი, რომ ვაი და რაღაცა გამომრჩა, ვაი და რაღაც ვერ შევძელი, ხო? ეს ერთადერთი მიმანიშნებელი ალბათ იმასთან არის, რომ ეს ადამიანი არ არის დაახლოებული ღმერთთან, არ არის დაახლოებული წმინდა წერილთან, რადგან ჩვენ წმინდა წერილს თუ გადავხედავთ და გავეცნობით, იქ დავინახავთ ძალიან დიდ პიროვნებებს, ხო? ისეთი დიდი პიროვნება, როგორიც დიდი ადამიანი, როგორც იყო ნოე ძველ აღთქმაში, ხო? ისეთი დიდი ადამიანი, რომელიც იყო ა ブラ ამი, მოსე, რომელმაც ებრაელები იხსნა ეგვიპტიდან, რომელმაც სჯული მიიღო ღმერთისგან, ხო? ისეთი დიდი პიროვნებები, რომლებიც იყვნენ მაგალითად დავით მეფე, რომლისგანაც ფსალმუნები გვაქვს ჩვენ დატოვებული, მისი შვილი სოლომონი, რომელიც ყველაზე ბრძენი ადამიანი იყო კაცობრიობის ისტორიაში, რადგან მას ღმერთისგან ჰქონდა სიბრძნის ნიჭი მიცემული და ძალიან ბევრი კიდევ, მათ შორის ბევრი წინასწარმეტყველი და ახალ აღთქმაში თუნდაც მოციქულები და ნათლისმცემელი, ხო? წმინდა წერილს, როდესაც ჩვენ ვკითხულობთ, მიუხედავად იმისა, რომ ეს პიროვნებები ძალიან ახლოს იყვნენ ღმერთთან, ფაქტიურად ისინი ცხოვრობდნენ ღმერთისთვის და საკუთარი თავი დავიწყებული ჰქონდათ, საკუთარი ნება დავიწყებული ჰქონდათ და ყოველთვის ცდილობდნენ, რომ ღმერთის ნებას დამორჩილებოდნენ და ღვთისმსახურებაში ყოფილიყვნენ ჩაბმულნი. ესეთი ადამიანებიც კი ვხედავთ, რომ სინანულს გამოხატავდნენ, მიუხედავად თავიანთი სიახლოვისა ღმერთთან, მაინც სინანულს გამოხატავდნენ. მათ
იცოდნენ რომ ისინი მაინც სუსტები იყვნენ და მათ იცოდნენ რომ გარკვეულ დროს მაინც შეცდომას უშვებდნენ ღმერთის წინაშე და გამომდინარე აქედან რომ თუ კითხულობ ადამიანი წმინდა წერილს და ეცნობი ესეთ დიდ პიროვნებებს და ხედავ რომ მათ ჰქონდათ სინანული მაშინ რა მხოლოდ პარტავნება უნდა იყოს შენში შემოსული რომ შენში ვერ ხედავდე რაღაც შეცდომას და რაღაც დანაშაულს ღმერთის წინაშე ხო ეს ძალიან უდიდესი ამპარტავნება არის ალბათ ხო და წმინდა წერილში არაერთხელ საუბრობს მაცხოვარი ხო განკაცებული ღმერთი იესო ქრისტე იმასთან დაკავშირებით რომ მე რო არ მოვსულიყავი კაცობრიობაში რო არ დავბადებულიყავი და სინათლე რო არ შემომეტანა მათში სიბნელეში მყოფი ადამიანი საკუთარ ცოდვებს ვერ დაინახავდა ანუ ჩვენ მიწიერი შედარება რო გავაკეთოთ ხორციელი შედარება რომ გავაკეთოთ აი ადამიანს მაგალითად აქვს დასვრილი ხელები დასვრილი ტანსაცმელი აცვია და ბნელოთ ახში არის სიბნელეში რა თქმა უნდა ვერ ხედავს ხო ის თავის ამ ჭუჭყიან მდგომარეობას ესე ვთქვათ და თუ იმ ოთახში სინათლეს აანთებ უცბად გაშიშვლება ადამიანი საკუთარ თავს რო დაინახავს ხო ამ სიბინძურეში მყოფს უცბად მოუნდება რომ ესე ვთქვათ ჩამოირეცხოს ხო გაისუფთავოს ტანსაცმელიც და სხეულიც ასევე არის ადამიანი როდესაც არ ცხოვრობს ეკლესიურად ის სულიერ სიბნელეში იმყოფება და გამომდინარე ამ სულიერი სიბნელიდან ის ვერ ამჩნევს თავის დანაშაულს გამომდინარე იქიდან რომ ის არ არის სულიერ სინათლესთან ახლოს მისული ის თავის ცოდვებს ვერ ხედავს და არ უჩნდება ის სინანული აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა ვინც საკუთარ ცოდვას ვერ ხედავს ვისაც სინანული არ უჩნდება საკუთარი დანაშაულის გამო ერთადერთი წამალი და ერთადერთი საშუალება არის ის რომ უფრო და უფრო ახლოს მივიდეს ღმერთთან და უფრო და უფრო გაიცნოს ესე ვთქვათ სწავლება რომელიც ღმერთისგან გვაქვს მიღებული ჩვენ და რა თქმა უნდა ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მიერ გვაქვს კურთხევა მოცემული რომ აუცილებლად ყველა მორწმუნე ადამიანი ახლო იყოს წმინდა წერილთან და აუცილებლად იკითხონ სახარება სამოციქულო და მოძღვრის კურთხევით და დახმარებით რა თქმა უნდა ძველი აღთქმის წიგნებსაც უნდა დავეუფლოთ რომ შეგვეძლოს ჩვენ ელემენტარულად გარჩევა კეთილისა და ბოროტის და კარგისა და ცუდის და საკუთარ თავში დანახვა იმ შეცდომებისა და იმ ცოდვებისა რომლებიც ჩვენ ჩადენილი გვაქვს და ესე ვთქვათ ღმერთის წინაშე გვაქვს დანაშაული ჩადენილი. დიახ. მამო, თუ შეიძლება იცით რატო მინდა ეს რომ ანუ ადამიანი რაღაცა მცირედით აქ მაყოფილდები, მაგრამ აი როცა ეხება სიტყვაზე მატერიალურს ან რაღაცას, იქ აი ვერ გრძნობენ, ძღომას ვერ გრძნობენ. აი თუნდაც აი ეს იქნება რაღაცა თანხი შოვნა თუ რაღაცა ძღომა არ აქვს და როცა ეხება აი ადამიანის თვითონ ცხოვრებაში რაღაცა სიკეთეს რაღაცას, სულ ამბობს რომ მე იმდენი სიკეთე მაქვს გაკეთებული რომ აქ მორჩა და ამით კმაყოფილი არის ხოლმე. რაღაცა მცირედი და რაღაცა იმას რომ შეეხება იქ აი ვერ თვლიან, მაგრამ მაინც აი ეს მომენტი მამა როგორ უნდა გამოასწოროს ადამიანმა, იმიტომ რომ ძალიან რთულ სიტუაციაში თან ისეთი ადამიანები არიან ამ სიტუაციაში რომ ძალიან რაღაცა უჭირთ რა და ვერ ხვდებიან და ანუ როგორ უნდა მიხვდნენ მაშინ რომ აი სიტყვაზე მიხვდე ადამიანი რომ აი ეს არის შენი პრობლემა და როგორ უნდა გამოასწოროს ეს ყველაფერი იმიტომ რომ ვერ ხვდება ის ადამიანი რაღაცნაირად ძალაუნებურად რომ სიტყვაზე ეს არ არის საკმარის და მეტი უნდა ქნა ამ ცხოვრებაში იმიტომ რომ რა ვიცი კი გიორგი გასაგებია ეს ძალიან დიდი პრობლემა არის დღევანდელ რეალობაში რომ ადამიანი არის მეტად ესე ვთქვათ მატერიალური აზროვნების მქონე ძალიან დიდ დროს უთმობს საყოფა ცხოვრებო პრობლემებს და ნაკლებ დროს უთმობს სულიერ პრობლემებს ეს ძალიან მძიმე და ცუდი შედეგის მომტანი არის გამომდინარე იქიდან რომ გვავიწყდება ჩვენი მთავარი მიზანი ამ ცხოვრებაში ამ წუთის სოფელში ღმერთი რატო აჩენს ადამიანს რატო გვაჩენს რატო გვაძლევს სიცოცხლის საშუალებას ეს მთავარი მიზანი გვავიწყდება ჩვენ რომ ეს წუთის სოფელი არის დროებითი წარმავალი და ამ წუთის სოფელში დაბადებული ადამიანის მთავარი მოვალეობა ის არის რომ იზრუნოს მარადიულობისთვის იცხოვროს მარადიულობისთვის და აქვე მარტივად შეგვიძლია ჩვენ ესეთი ადამიანები ესე ვთქვათ კეთილი გაგებით ვამხილოთ ხო და მოუწოდოთ სწორი ცხოვრებისკენ
ხო თვითონ მაცხოვრის ლოცვა გავიხსენოთ ხო რომ ვასწავლე და გვასწავლა ჩვენ მამაო ჩვენოს ლოცულობთ ყველა ხო თითქმის ყველა მორწმუნემ ზეპირად იცის მამაო ჩვენო და ვინც არის ის ძალიან დიდი სირცხვილი არის ხო ეს მოკლე ლოცვა ძალიან დიდი ძალის მატარებელი და დიდი შინაარსის მატარებელი და მამაო ჩვენოს თითოეული ჩვენგანი ვკითხულობთ და სამწუხაროდ გაუაზრებელი არის ტექსტი მამაო ჩვენოში ესე ვთქვათ ნახსენების სიტყვები ჩვენ გულთან ახლოს არ არის მისული და გამომდინარე აქედან ჩვენს მექანიკურად გონება გაფანტვით თითქოს ვალდებულების მოვალეობის მიზნით ვკითხულობთ ლოცვებს და მამაო ჩვენოში რა წერია რომ ვკითხულობთ ხო იქ არის პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს ანუ იქ არის სიტყვა ნახსენები არსობისა ანუ არსებობისთვის საჭირო რაც არის ღმერთო ის მომეც ხო ეს იქნება მატერიალური მაგალითად საკვები ეს იქნება ტანსაცმელი ეს იქნება საცხოვრებელი ადგილი თუნდაც ავტომობილი თუ საჭირო არის ხო თუნდაც მაგალითად ჯანმრთელობისთვის ვიღაცა სჭირდება სუსტი ჯანმრთელობა აქვს და აგარაკი ქონდეს რომ იქ აგარაკზე თავის ჯანმრთელობას მიხედოს ხო ეს არსებობისთვის რაც არის საჭირო და აი ჩვენ სამწუხაროდ აი არსებობას ვწდებით ხოლმე და ჩვენი ლოცვა უფრო მართებული იქნებოდა ჩვენ უფრო სწორედ ლოცვა არა ჩვენი ცხოვრების წესიდან გამომდინარე რომ მამაო ჩვენო წავიკითხოთ უფრო ესე უნდა ვთქვათ მაშინ რომ პური ჩვენი განცხრომისა მომეს ჩვენ დღეს ხო ანუ განცხრომაში გვინდა ცხოვრება გვინდა რომ უზრუნველყოფილი იყოს ყველაფერი ჩვენს გარშემო ჩვენს ოჯახში მაგალითად თუ ერთი მაისურით საკმარისია ადამიანს გქონდეს იმისთვის რომ არ იყოს შიშველი და ელემენტარულად სხეულს მალავდე ჩვენ გვინდა რომ 10 გვედოს ხო მაგალითად თუ არსებობისთვის საჭირო არის რომ ოჯახს გქონდეს 1 კილო ხორცი ხო იქ არა აუცილებლად 10 კილო ხორცი უნდა იყოს და ასე შემდეგ ერთი მანქანა უნდა ყავდეს 10 ყავს ანუ ჩვენ არსებობისთვის კი არ ვართ არსებობას კი არ ვითხოვთ ღმერთისგან ჩვენ განცხრომა გვინდა ჩვენ გვინდა რომ ამ წუთის ოფლისგან მაქსიმალური მივიღოთ და სწორედ ის მთავარი მიზანი რაც ადამიანისთვის არის ესე ვთქვათ აუცილებელი ამ მიზნით იცხოვროს რომ მოემზადო მარადიულობისთვის ეს მიზანი იკარგება და მთავარი მიზანი ადამიანის ცხოვრებაში ხდება ის რომ მაქსიმალურად ის იამონოს მაქსიმალურად დატკბეს წუთის ოფლისგან რომელიც არის წარმავალი და დროებითი და ის მარადიულობა რომელიც ჩვენ სასუფეველში გველოდება მარადიული სიხარული რომელსაც ღმერთი უმზადებს თითოეულ მორწმუნეს რა თქმა უნდა ამ მარადიულობისთვის ესეთი ადამიანი ნაკლებად ზრუნავს და სამწუხაროდ ხდება ისე რომ ესეთი ადამიანი გამიწიერებული გონების მქონე ადამიანი საბოლოოდ ღმერთს კარგავს და საბოლოოდ იმ სიხარულს ესე ვთქვათ ვერ იღებს რომელიც სიხარულიც სინამდვილეში ელოდებოდა და რო ეცხოვრა იმ რჯულის კანონის მიხედვით იმ წესებით იმ ცნებების დაცვით რომელიც ღმერთმა მისცა ადამიანს ისევ საკუთარი ესე ვთქვათ ადამიანს მისცა არა იმიტომ რომ ღმერთს ჭირდება ეს არამედ ისევ ადამიანისთვის ხო საკუთარი ადამიანად ხო ადამიანად პროექტს თავი და ნამდვილი ბედნიერება ნამდვილი სიხარული სულიერი სიხარული რომ მიიღო აი ამ ცნებებს ვერ იდებით ხოლმე სამწუხაროდ და ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის რომ ჩვენი ხორცივას დავტოვოთ ნასიამოვნები და ჩვენ სულს კიდე საერთოდ არც ვაქცევთ ყურადღებას და სამწუხაროდ ხდება ესეთი შემთხვევები ჩვენს გარშემო ძალიან ხშირი არის ხოლმე სასულიერო პირებთანაც მოსული ადამიანების აღსარებაში ნახსენები ეს სინანული რომ ხშირად ხდება რომ ადამიანი უფრო მატერიალური ცხოვრებით ცხოვრობს ვიდრე სულიერით და დიდი პრობლემა არის ეს და აუცილებელია კიდევ ერთხელ ვთქვათ რომ ესეთი ადამიანი თუნდაც მამაო ჩვენოს კითხულობდეს ყურადღებით რომ გაიგოს ის რეალობა ის თავისი ცხოვრების მთავარი მიზანი და არსებობის მთავარი მიზანი ამ წუთის სოფელში რა არის რომ ჩვენ ვართ მოსულები აქ არსებობისთვის რომ ჩვენ ვემზადებით მარადიულობაში გადასასვლელად და ჩვენი მიზანი უნდა იყოს რომ მარადიულობა იყოს სასუფეველი და არა წარსაწმედელი დიახ, ძალიან დიდი მადლობა მამო, ესეთი ლამაზი საუბრისათვის. მინდა ვთქვა და თუ შეიძლება მამო, აი ახსარება ახსენეთ, ეხლა და ძირითადად ძალიან მაინტერესებს ისო თქვენთან ძალიან ბევრი მოზარდი მოდის და ადრე სხვანაირად იყო, ეხლა ბევრი მოძღვარიც მეუნება ხოლმე, სულ ხშირად აი რაღაცა ყველას ვეკითხები ხოლმე, ვინაიდან აი რაღაც ჩემ თემასთან ახლოს არის და მაინტერესებს ადამიანები რომ მოდიან ამ ბოლოხანებში ხო რა პრობლემით უფრო მოდიან მამაო და რა პრობლემა არის უფრო წინა ფლანგზე თუნდაც ბავშვებში მოზარდებში იმიტომ რომ ადრე სხვანაირი ახსარება იყო სხვანაირი ახსარება იწერებოდა და დღეს სხვა პრობლემები არის და სხვანაირი რაღაცა
სხვანაირი ადამიანი აბარებს თითქოს აღსარებას, იმიტომ რომ აი ძველი მამების წიგნებისაც წამიკითხავს, ხო იქ სხვანაირად წერდნენ და დღეს მე რასაც ვაწყდებ ის აღსარებები აღარ არის ფიზიკურად, რაღაცნაირად რო უყურებ, რაღაცნაირად თითქოს რაღაცა ძალიან შეცვლილია და ანუ დროის ამბავია ეს დრო რახან ციცვლება, ადამიანის ციცვლება და სხვა ცოდვა იწევს წინ თუ რა რისი ბრალია ეს მამაო და ძირითადი რა მოთხოვნა არის, იმიტომ რომ ვიცი რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გვიჭირს და ძალიან პრობლემა არის, ხო? ანუ მატერიალური პრობლემები უფრო წინა აქვს დაყენებული ადამიანებს და აი ნებისმიერი ცოდვა რაც ხდება, ხო? ვიცი რომ აი სულ მატერიალიდან გამომდინარე ხდება, რომ აბა ეს და სულ ისა, მაგრამ ამ დროს 80 წლის წინათაც მორწმუნე მოდიოდა და იმასაც უჭირდა მატერიალურად, მაგრამ ეს არ იყო წინა პლანკზე წამოწეული და აი მომენტში მამაო რა იწევს და რა უფრო ყვირის. აი თუნდაც მოზარდებში მამაო, იმიტომ ძალიან შეიცვალა რაღაც სხვანაირი თაობა მოდის და ამას თუ შეიძლება შევეხო და იცით რატომ მინდა შევეხო რომ იცხოვრებენ თქვენგან მინდა გაიგო რომ მართლა სანანებელი მე არ გავუხდეთ ის ცხოვრება, იმიტომ რომ ამასთან დაკავშირებით არის მთელი თემა, რომ არინანონ მე რო გახდებიან 50 წლისები რომ ამ კომპიუტერის ბავშვებმა არინანონ მე რომ რაღაცა ვერ შედგა მათი ცხოვრება სამწუხაროდ 50 წელიწ გული იმაზე მწყდება მამა რომ 50 წელი კიდე ის არის, იმიტომ რომ ამ ბავშვებმა რაღაცა ადრიანასაკში დაიწყეს რაღაც თვითკვლელობები და ასე შემდეგ იმის გამო რომ უკვე ჯერ არ დაბადებულან და ვერ რაღაცნაირად ვერ შედგნენ თუ რა მოვიდათ არ ვიცი და რა უნდა გამოასწორონ მამაო და რა პრობლემები მოდიან ძირითადად მამაო მოზარდები. კი. ესე იგი, სანამ ამ თემას შევეხებოდი, აღნიშნავ გიორგი ერთს რამეს, რომ ძალიან დიდი გამოცდილებაც მე არ მაქვს, ესე ვთქვათ, სასულიერო პირობის ხარეს. მაგრამ ახალგაზრდები რომ მოდიან, მამაო, თქვენთან ეგ მაინტერესებს, დიახ. მესამე წელი არის, რაც მღვდლობის ხარისხში ვარ და აქ მინდა ვთქვა, რომ ესე ვთქვათ, ჩემი გამოცდილება არ არის ისეთი, რომ ყველა წვრილმანებში ჩავიხედოთ და ესე ვთქვათ, განვიხილოთ თითოეული ადამიანის პრობლემა და სხვადასხვა ასაკში რა პრობლემები გვხდება. თუმცა პირადი გამოცდილებიდან რა თქმა უნდა შემიძლია გარკვეული წარმოდგენა შეგიქმნა რა სიტუაცია არის დღევანდელ რეალობაში და ძირითადად შეხება მაქვს მე ახალგაზრდებთან და ახალგაზრდები რომლებიც არიან ესე ვთქვათ დამწყები მრევლი, ანუ ეკლესიაში ახალი მოსული მრევლი, რომლებიც ეხლა სწავლობენ ანბანს, ეხლა სწავლობენ, ეხლა იცნობენ ნელ-ნელა ღმერთს, ეხლა იგებენ თუ რა ყოფილა სიმართლე, როგორ უნდა ეცხოვრათ აქამდეც, ხო ეს გარდატეხის ასახში მყოფი ბავშვები და უდიდესი პრობლემა მათი ის არის, რომ საერთოდ უცხო არის ეკლესია მათთვის. Ukwirთ ხოლმე, რომ აქამდე რატო არ ვიცოდით ეს ყველაფერიო, რატო არ ვიცოდით ქრისტეს შესახებო, ხო? Როგორ შეიძლება ახლა ადამიანმა ქრისტე არ იცოდეს ვინ არის, ხო? Როგორ შეიძლება არ იცოდე იოანე ნათლისმცემელი ვინ არის, ღვთისმშობელი ვინ არის, ხო? დღევანდელ, მაგრამ ხდება ესეთი ბავშვები მოდიან ხოლმე და ამაზე წარმოდგენა არ აქვს. და მე მინდა ერთი რამ თქვა, რომ ალბათ ყველაზე დიდი პრობლემა არის ის, რომ მშობელი, რომელსაც ყავს შვილი, რომელიც უკვე ცხოვრობს 10 წლის არის, 12 წლის არის, 16 წლის არის და ჯერ კიდე არ მისულა ეკლესიაში, რა თქმა უნდა ეს მშობლის ბრალი უფრო არის, ხო? მშობელი ბავშვი რო იბადება ძველად როგორ იყო, ხო? დაბადებული არ იყო ბავშვი, რო ორსული ქალი ყოველთვის ტაძარში ედგა, ხო? სანამ ბავშვი ეზიარებოდა აუცილებლად სანამ ბავშვი დაიბადებოდა, უკვე მუცელში აცნობდა ღმერთს, ხო? ძველი დედა ანუ ესე ვთქვათ წინათაობების მშობელი რო დაიბადებოდა ბავშვი ჩვილობის ასაკიდან აუცილებლად მაზიარებელი იყო პატარა აუცილებლად ინათლებოდა 40 დღის ხო და დღევანდელ რეალობაში ხდება ხოლმე რომ ბავშვები მოდიან 5-10 წლისები ინათლებიან ხოლმე ესაც რა თქმა უნდა ძალიან ცუდი არის იმიტომ რომ არაძლევა შენ შვილს არაძლევ იმის საშუალებას რომ ის ცხონდეს ხო არავინ არ არის დაზღვეული ახლა წინასწარ არავინ არ ვიცით ჩვენ როდის გარდავიცვლებით და ხშირია შემთხვევა სამწუხაროდ უბედური შემთხვევები რომ პატარა ბავშვიც დაღუპულა მაგალითად ავტოკატასტროფის დროს ავიაკატასტროფის დროს რაღაც ომი ყოფილა და იქ დაღუპულა ბავშვი და ანუ არავინ არ არის დაზღვეული იმისგან რომ ჩვილობის ასაკში ყრმობის ასაკში გარდაიცვლება ხო შვილი ღმერთმა ყველა დაიფაროს რა თქმა უნდა ეს არასასურველი არის და ძალიან დიდი ტკივილი არის მაგრამ მე ისე თქმა მინდა რომ ადამიანი რომ შენ შვილს არ ნათლავ დროულად არაძლევ ცხონების
ცხოვრების საშუალებას, ხო, გადარჩენის საშუალებას, ეს უფრო დიდი მტრობა არის ვიდრე რაღაც. და მიზეზიც ძალიან სამწუხაროდ ძალიან სასაცილო აქვს ხოლმე, რომ ზოგი იმიზეზებს, რომ აი სუფრას ვერ ვაკეთებ მაგალითად, ზოგი იმიზეზებს, რომ დრო არ მაქვს იმისთვის, რომ მოვიდე და საბოლოო ჯამში ძალიან დიდ დანაშაულს ჩადიან ღმერთის წინაშე ამ ქცევითაც და ესეთი ცხოვრებითაც. და თუ დროულად იქნა მონათლული ბავშვი, სამწუხაროდ ნათლიაც ხდება ისეთი, რომ თავის მოვალეობას მარტო სუფრაზე ესე ვთქვათ ასრულებს, დიდ ყანწს დაიჭერს ხელში და ესელოსავს თავის ნათლულს და ის მოვალეობა, რაც არის მისი ღმერთის წინაშე, ხო, ღმერთისგან ესე ვთქვათ ღმერთის წინაშე აღებული პასუხისმგებლობა, რომ თავისი ნათლული სულიერად გაზარდოს, თავის ნათლულს ასწავლოს ქრისტიანობის ამბანი. ამას არ ასრულებს. ეს ძალიან დიდი პრობლემა არის დღევანდელ რეალობაში. ანუ ნათლიები, ესე ვთქვათ, თავის სიმაღლეზე ვერ დგანან და თავის მოვალეობას ნაკლებად ასრულებენ. რა თქმა უნდა, ამას მე ავსაუბრობ ყველაზე, მაგრამ უმეტესი შემთხვევა მე რაც მქონია, აი რომ ვეკითხები ახალმოსულ ბავშვს, შენი ნათლია მეთქი, აი მშობელი არ გაქცევდა ყურადღებას და არ გაიძულებდა კიდე სუდი სიტყვა არის, ხო? არ გიხსნი და არ გასწავლიდა, რომ ეს აუცილებელია ეკლესიურობა, ეკლესიის გარეშე რომ დაიღუპები. ამას მშობელი არ აკეთებდა, მაგრამ შენი ნათლია სად იყო? ნათლია, რომელმაც ეს პასუხისმგებლობა აიღო შენი ნათლობის დროს, ხო? სამწუხაროდ მათი პასუხი ის არის, რომ არც ნათლია არ ზრუნავდა, არ შრომობდა ამაზე და ბავშვები მოდიან, ესე ვთქვათ, სრულიად საწყის ეტაპზე, ქრისტიანობის საწყის ეტაპზე და ღმერთის წყალობით ჩვენ ვცდილობთ, რომ დავეხმაროთ, ვცდილობთ, რომ გავაგებინოთ თუ რა არის მათი მთავარი მოვალეობა, თუ როგორ უნდა იცხოვრონ, როგორი ზნეობით უნდა გაიზარდნენ და ღვთის წყალობით ისინი მოყვებიან, ისინი ჩვენთან ერთად იზრდებიან ღმერთში, ჩვენთან ერთად სწავლობენ უკეთესად, რა თქმა უნდა, ჩვენც ადამიანის ცხოვრების ბოლომდე სწავლობს და მეც მათ შორის, ხო, ყოველთვის ვცდილობ, რომ საკუთარი, ესე ვთქვათ, თავი განმავითარო, საკუთარი სულიერი მდგომარეობა წინ წავწიო და ჩვენს მრევლთან ერთად, ამ ახალგაზრდებთან ერთად, ჩვენც ნელ-ნელა უკეთ და უკეთ ვცდილობთ გავიცნოთ ღმერთი და უკეთ ვცდილობთ, რომ ჩვენც მაგალითად წინა დღეს რა შეცდომებსაც უშვებდით, დღეს და ხვალ იგივე შეცდომები არ დავუშვათ. და ანუ ჩვენი კითხვა მდგომარეობდა იმაში, რომ რა პრობლემები არის და ძირითადად მე რაც ხდება ეს არის, რომ აი ეს ახალგაზრდა თაობა მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი უწმინდესის ძალიან დიდი ძალისხმევით და ძალიან დიდი შრომით თითქმის უბანში 3-4 ეკლესია არის, ხო, რომ გავიხსენებთ წინა საბჭოთა კავშირის დროს, რომ ხალხს ენატრებოდა, ხო, ეკლესია დაკეტილი ხდებოდა, ეკლესიები იყო დაკეტილი და დღევანდელ დღეს ეს პრობლემა არ დგას. მიუხედავად იმისა, რომ რამის ყველა კორპუსის ეზოში ტაძარი არის ღვთის წყალობით, ხო, ისევ ადამიანებისთვის, ისევ ჩვენი ხალხის გადასარჩენად. მიუხედავად ამისა, აი ბავშვები იზრდებიან ისე გარკვეულ ასაკამდე, რომ ღმერთს არ იცნობენ და ეს უდიდესი სირცხვილი არის დღევანდელ დროში, რომ ქართველი ადამიანი, რომელსაც ასეთი ხელშეწყობა აქვს ჩვენი უწმინდესის დახმარებით და ჩვენი სასულიერო პირების დახმარებით, წმინდა სინოდის მღვდელმთავრების მეუხებით, რომ იცხოვრონ ეკლესიურად, სამწუხაროდ კიდევ არის ეს დიდი პრობლემა, რომ ახალგაზრდა თაობა ვერ ახერხებს ბავშვობიდანვე ღმერთთან დგომას. თუმცა იმასაც ვიტყვი, რომ არიან ბავშვების გარკვეული, მოზარდების გარკვეული ნაწილი, რომლებიც ერთგულად მსახურებიან ღმერთს, კი შესაშურად და ნამდვილად შეგშურდება. და სინანულს რაც შეეხება, აღსარებას რაც შეეხება, ამასაც ხვდებით ხოლმე სასულიერო პირები ხშირად, ალბათ ხშირად მე პირადად მაქვს ხოლმე ესეთი მომენტი, რომ ადამიანი რომ მოდის, თითქოს გონია, რომ მღვდელთან მისული ადამიანი მღვდლისგან მიიღებს შენდობას და მღვდელს აჩვენებს ხოლმე თავს ისე, რომ თითქოს ამას განიცდის. ანუ მოდის აღსარებაზე, თითქოს ცრემლის გადმოვარდება ამას, აღსარებას რო აბარებს და უკან წასული მიდის და მეორე წუთში ნახავ, რომ იცინის, კაი ხასიათზე არის. და თუ ადამიანი რეალურად ნანობს შენ საქციელს და თუ მართლა განიცდი, ხო, რა გაგაცინებს, ხო, ეს დანაშაულს როცა აღიარებ და როცა გულით იძახი აღსარებას და ეს რა თქმა უნდა დიდი პრობლემა არის, რომ ყველამ უნდა ვიცოდეთ ერთი რამ, რომ სასულიერო პირთან ნათქვამი აღსარება არ ნიშნავს იმას, რომ სასულიერო პირი გაძლევს შენდობას და მოტევებას. იქ ყველაზე ერთ-ერთი საიდუმლო არის აღსარება და აღსარების უხილავი მხარე ის არის, რომ ღმერთი იყურება ჩვენს გულებში, არა მღვდლის გულში. რა თქმა უნდა, მღვდლის გულშიც, რადგან ის
მღვდელს თავისი პასუხისმგებლობა აქვს სასულიერო პირს, მაგრამ მეტწილად აღმსარებლის გულში იყურება, ვინც თავსარებას აბარებს და თუ მის გულში არ არის რეალური სინანული და მართლა არ განესტის ადამიანი, ესეთი აღსარება არ შეიჭირება და ეს მექანიკური აღსარება, რა თქმა უნდა, უფრო დამამძიმებელი იქნება ადამიანის სულისთვის, ვიდრე რაიმე სიკეთის მომტანი. აქედან გამომდინარე, მინდა ხაზი გაუსვა ერთ რამესაც, რომ აღსარებას ყველანი ძალიან ყურადღებით უნდა ვამბობდეთ და ძალიან დიდ სინანულს უნდა განვიცდიდეთ, როდესაც ჩვენ ცოდებს ვაღიარებთ, რადგან ამ დროს უხილავად სულიწმინდის მადლი გადმოდის ჩვენზე და მოტივებას გვანიჭებს თუ მართლა გულით ვიძახით და ნამდვილად გულით ვტირივართ და გულით ვგლოვთ ჩვენს არასწორ აქციელს. და აქვე იმასაც ვიტყვი, რომ ეს ამას მასიური სახე არ აქვს, ეს უფრო ალბათ ესე ვთქვათ, რომ უფრო ხშირი არის, რომ გულით იძახის მორწმუნე აღსარებას, მაგრამ ეს პრობლემა გარკვეულ ნაწილში არის ხოლმე და ესაც დიდი პრობლემა არის დღევანდელ რეალობაში, რომ აღსარება უნდა ითქვას აუცილებლად მთელი სინანულით და მთელი სიწრფელით. რაც ჩვენი საბოლოოდ მაცხოვნებელი ერთ-ერთი მაცხოვნებელი საშუალება არის. დიდი მადლობა, მამო, მაგრამ მოზადებს რას უკვირდები ხოლმე, იცით, მამო, ეხლა ზოგადად მაქვს საუბარი და რაღაც კონკრეტულ პიროვნებებზე არ მაქვს საუბარი და რაღაც ნაწილს, რომ ძალიან ბევრი არის ჭკვიანი და რაღაცა, მაგრამ ძალიან ბევრი არის შეუგნებელი, მამო. რაღაცა ისეთი თაობა წამოვიდა, რომ ეხლა წინათ ეხლა გუშინაც ბავშვს ელაპარაკებოდი, რომ წინათ უფროსები მე რო დროს მithმობდნენ. რაც არ უნდა ელაპარაკოთ, სულ რაღაცა ისეთი ელაპარაკოთ, რაც ჩემთვის ეხლა აუცილებლად თორსა გარიგებს ადამიანს, შენთვის მიუღებელია, იმიტომ რომ რაღაც გონია თავი ეხლა, ხო, ადამიანს და რაღაცნაირად ეხლა ბავშვთან მithumetes ეხლა ბოროტი ატყუებს, რომ თვითონ ყველაფერი იცის. ეს მომენტი აქვს, რომ ბავშვი რაღაცა ისა რა ქვია, დაბნეული ყავს ამით, რომ აი გონია, რომ ვინ უნდა მასწავლოს, მე ყველაფერი ვიცი, რა პირველი ის რომ რითიც ებევა, ხო, მახეში და შეგნება აკლიათ, მამაო და ამას გონია რაღაცა რო უთმობ დროს, ხო? შენი სიტყვა არ ჭირდება. არა და შენ იმიტომ გიცხოვრია, რომ რაღაც მომენტია ისეთი, რომ შენ გინწვალები თუ კარგად იცხოვր, ეს მოუყვეს ხვას, რომ იმან აღარ იწვალოს, ან კარგად როგორ იცხოვროს ეს მაინც, მაგრამ ეს არ აინტერესებს შენი. ბავშვ და მშობელიც ხელს უწყობს, აი მშობელი მოსულა ჩემთან და უთქვი, ჩემი შვილი ისეთი კაია, რასამფ, აი კაი, იმას კი არ გეტყვის, რომ აი ესე თქვა, რაშია, ცუდი რომ მე გამოვასწორო. არც ერთი მშობელი, მამო. და ამ ძალოვნურად ეხა ბავშვს აფუჭებს. და ის ბავშვი ვერასდროს ვერ იქნება გულწრფელი, ვერც აღსარებაში და არც მოვა. აღსარებამდე რომ მოდიან, კიდე ძალიან ბევრი ვიცი, რომ თვითონ ბავშვები მოდიან. წირვაზე და იმაზე არც იციან ბავშვმა, რომ აუ კვირა ერთი დღეა დედა უნდა დაისვენო და აძინებს მშობელი მამაო კვირას. ეს ამხელა სირცხვილია დავით აღმაშენებლის ქვეყანაში და როგორ აი რა დონეზეა ჩვენთან რელიგიათან და როგორი ის არის, რომ კვირას ეხა ბავშვმა უნდა დაიძინოს, იმიტომ რომ მთელი კვირა ფიზიკაზე და მათემატიკაზე ატარა თურმე. აი წარმოიდგინეთ, მამო, ეხა ანუ მშობლის ბრალიც არის ის, რომ იმ ბავშვს შეგნება აკლია და მე სამწუხაროდ რა ხდება, იცით, ის გაზრდილი ბავშვი, რომელიც ბოლოს საბოლოოდ მაინც უმეგობრო და მარტო რჩება, ამ მშობელს რჩება. მე კი არ რჩება. და ისევ ამ მშობელს ამწარებს. ანუ ამა რო არ მოუარა ეკლესიურად ეხლა შემდეგ ისევ ამ მშობლის მოსავლელი ხდება და მშობლის საწვალებელი ხდება. და ეს მშობელი, აი იმიტომ რომ აქ უსმევენ ხელს, მამაო, რომ აი ცე კვირას დამირეკავს, რომ მეთქი სად არის ბავშვი და იცი გიორგი დაღლილი, აი კვირას უნდა ეძინოს რა, იმიტომ რომ გადაიღალა ვარჯიშზე იყო თუ რაღაცა, ამას წინათ გეოგრაფიის მასწავლებელთან იყო, წარმოიდგინეთ. ან დილას კვირას ინგლისურს უნიშნავენ. აი რა თუნდა ან რისთვის ასწავლის, თუ იმაში არ გამოიყენა ის სწავლა, რაც სწორია და სწორი კიდე ეკლესიაში უნდა ისწავლოს, ხო? ეხლა ლოგიკურად საწაიღოს ის სწავლა სიტყვაზე, რაღაცა გახდა, ხო, კაი. რაღაცა გახდება, ხო, რაღაცნაირად ხო უნდა სწორად გამოიყენოს, ხო და სწორი გამოყენება რო ეკლესიაში ხდება, მაგი არ ესმით, მამაო და ანუ ფაქტიურად რჩება ის, რომ მატერიალურად ცდიან ბავშვებს შვილო, შენ პროფესია შეიძინე, სადაც ფულს იშოვე. შენ თუ გინდა ცუდი იყავი, რაც გინდა იყავი, შენ მაინც ხალხი მიგიღებს. აი ესეთებს რაღაცა ზომბებს დიან ბავშვებს რა. თუ შეიძლება მამო, აი ამასთან დაკავშირებით თვითონ მშობელსაც ასე თქვით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბავშვი იმიტომ ვერ მოდის, რომ სიტყვა მშობელი არუშებს ეკლესიაში. უნდა ბავშვი გადასვლა, მაგრამ არა, შენ იყავი დედა, ეხლა მე ბლინებს გამოვაცხობ და უნდა ჭამო. ანუ ეს მომენტი აქვს მამაო და აი რა შეიძლება მამაო რომ ურჩიოთ ამ ადამიანებს, ეხლა მე ყველაზე არ ვსაუბრობ, ძალიან ბევრი შეგნებული ადამიანია და ღვთისწყალობი ძალიან ბევრს ყავს, მოძღვარი და რაღაცა, მაგრამ არის რაღაცა კატეგორია, რომელიც ვერ გაითალა რა, სულ არ ვიცი, აი ღმერთმა რო უთხრას ჩამოვიდეს, რომ აი შენი შვილები ეკლესიაში თუ არ ატარეთ თქვენი კეთილდღეობა, ამათი
ანუ მომავალზე არის დამოკიდებული არ მიიღებენ რა და მაინც არ ატარებენ ანუ არის რაღაც თაობა რომელსაც არ წაუკითხავთ არაფერი არ უნდა და რაღაც სამწუხაროდ რა არის ესეთი რაღაცა არ ვიცი რაღაც სნობებს თუ რას ეძახიან ამათ არ ვიცი მაგრამ თუ შეიძლება მამო აი ამასთან დაკავშირებით რა შეიძლება რომ ურჩიოთ ამ ადამიანებს იმიტომ რომ არ ესმით ამდენი ის არ აქვს და ეხლა ბავშვ როგორ უნდა მოთხოვოს აქ შობელს არ აქვს უყურებ ხო 50 წლისას არ აქვს და იგივე 13 წლისას როგორ მოუთხო ვისთან ერთადაც ეს 13 წელი გამლო იმას არ აქვს ეს შეგნება და უყურებ ხო ბავშვ აღარაფერს აღარ მეუბნები უბრალოდ ვეუბნები რომ ვიზიარებ და არაფერი მეტი რა უნდა უთხრა თუ შეიძლება მამო აი ამასთან დაკავშირებით ბოდიში ცოტა ძელი საუბარი გამოვიდა არა ძალიან საინტერესო საუბრობ გიორგი შენს და რა თქმა უნდა ესაც ძალიან დიდი პრობლემა არის როდესაც მშობელი ხელს არ უწყობს ბავშვს რომ ღმერთში გაიზარდოს და რაღაცა თავისი ცხოვრება რომ ღმერთს დაუთმოს და ღმერთს ემსახუროს ჩვენ წეღანას თქვით რომ როდესაც მშობელი ვერ ზრდის სწორად და შენს ახსენე ეს მშობლიდან უნდა იწყებოდეს ბავშვი ხო ყველა ბავშვი ოჯახიდან გამოდის და ოჯახში იზრდება ხო ოჯახში რა თქმა უნდა დედა და მამა იგულისხმება და როდესაც მამა და დედა მშობლები ვერ ასრულებენ თავიანთ მოვალეობას სწორად როდესაც ბავშვი მას ასწავლიან აი სწორად აღნიშნე რომ მაგალითად შენ ისე გააკეთე ისე იცხოვრე როგორც შენ გინდა ხო შვილო აი მაგალითად ის თუ არ გინდა არ გააკეთო და ფაქტიურად ასწავლიან რომ ის ბავშვმა იცხოვროს საკუთარი ნებით როგორც თვითონ უნდა როგორც თვითონ ეს სიამოვნება და ქრისტიანობის მთავარი პრინციპი ავიწყდებათ რომ აი ისევ და ისევ შევეხოთ ჩვენ მამაო ჩვენოში როგორ კარგად არის ნათქვამი ხო ეს სიტყვები რომ ესე იგი ღმერთს მიუმართოთ რომ იყავ ნება შენი ვითარცაც სათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა ანუ რას ვეუბნებით ამ სიტყვებით ჩვენ რომ ღმერთო შენი ნება დაგვანახე და შენი ნებით გვაცხოვრე შენი ნების ქვეშ მორჩილი გვამყოფე და თუ ბავშვი მთელი თავისი ესე ვთქვათ შეგნებული ცხოვრება ბავშვობის წლები იზრდება ისე მშობლისგან რომ შვილო ისე შენი ნებით იცხოვრე როგორც შენ გესიამოვნება ხო ბავშვს უყალიბდება ესე ვთქვათ თვისებაში გადასდის ხო ცოდვა როგორია ხო ცოდვა გარკვეულ ეტაპს გადის ადამიანში ხო ჯერ ფიქრით შემოდის მერე შეგამზადებს და საქმეს გააკეთებ ხო მერე კიდე გაიმეორებ იგივე ცოდვას და თუ ეს ცოდვა მეორდება ადამიანის ცხოვრებაში უკვე თვისება ხდება ანუ უკვე ბნება ხდება ხო შენ თვისებაში შემოდის და ესევე არის რომ ბავშვს რომელსაც თავისი მშობლისგან მთელი ბავშვობა ესმის სიტყვები რომ ისე იცხოვრე როგორც შენ გინდა შენ რო გესიამოვნოს შენ რო და ეს სიამოვნება მატერიალურია მხოლოდ ხო შენ რო წარმატებული იყო წარმატებაც მატერიალურია ხო შენ რო ბევრი ფული გქონდეს ესაც მატერიალ ანუ ბავშვს უყალიბებს აზროვნებას რომ მატერიალურად იყავი წარმატებული და შენი ნებით იცხოვრე ამ ბავშვს მერე ძნელია რომ უკვე გაზრდილი არის ბავშვი ამ თეორემებით არის გაზრდილი და ეს თეორემა უკვე აქსიომათა ქცეული აზროვნებაში და თვისებაშია გამჯდარი ის რომ საკუთარი ნებით იცხოვროს ძალიან გაუჭირდება მე რა თქმა უნდა რომ სხვის ნებას დაემორჩილოს და მით უმეტეს ღმერთის ნებას დაემორჩილოს და აქ პირველ რიგში გავიხსენოთ თვითონ მაცხოვრის ერთ-ერთი ქადაგება როდესაც მიმართავდა თავის მოციქულებს და შეკრებილ მორწმუნეებს რომ ვისაც საკუთარი დედა ან მამა საკუთარი შვილი და ან ძმა ან აგარაკი ან რაიმე ნივთიერი შეუყვარდება ჩემზე მეტად მაშინ ის ჩემი ღირსი არ იქნება ხო ამ სიტყვებს ეუბნება და გვეუბნება მაცხოვარი მაშინ ესეთ მშობლებს ესე მიმართავდით ჩვენს ალბათ რომ თუ შენთვის ბავშვი უფრო ძვირფასი არის ვიდრე ღმერთი ხო მაშინ ღმერთს ვერ დაიმსახურებ ხო ლოგიკური არის და თუ შენ შვილს ღმერთზე წინაყენებ და ანუ კვირას მაგალითად ეუნები რომ შენ ინგლისურზე წადი ან ეუნები რომ დედიკო მე ნამსხვრს გამოგიცნობ და გაჭმე ხო რაღაც ანუ რაღაცა ბიზნესი გონებ ისეც რომ ბავშვი ღმერთს მოწყვიტო ხო შენი საკუთარი შვილი ანუ მოწყვიტო სიკეთეს და შეერთო ბოროტებას ეს რა თქმა უნდა უპატიებელი ცოდვა არის ეს რა თქმა უნდა ღმერთისთვის და ჩვენთვის მიუღებელი არის ხო მორწმუნე ადამიანისთვის ეს მიუღებელი საქციელი არის და ესეთი მშობელი ვერ გამართლება ღმერთის წინაშე და პირიქით რა თქმა უნდა მშობელი ყველაფერს უნდა აკეთებდეს იმისთვის რომ თავისი შვილი იყოს ღმერთთან დაახლოებული თავისი შვილი იყოს ღვთისმსახურებაში ჩაბმული თავის შვილს ჰქონდეს განათლება მიღებული პირველ რიგში სულიერი განათლება რომ შემდეგ ხორციელი განათლებაც ანუ წუთისოფელში რაც ოდნავ არის საჭირო ისაც რომ სწორად მიიღოს და გაანალიზოს თორე ისეთი ბავშვი რომელიც ჩამოშორებული არის
ეკლესიას და ჩამოშევებული არის ღმერთის სწავლებას, რა თქმა უნდა, მე ეკლესიასაც უჭირს, რომ ესეთ ბავშვს რაიმე ასწავლოს და თუ ეკლესიას თუ არა, შენს ახსენე, ხო, შენს გაგიჭირდება ადამიანს, რომ რაიმე რჩევა მისცე, იმიტომ რომ მას უკვე ჩადებული აქვს გონებაში აზროვნება, რომ მან მარტო საკუთარი თავით უნდა იცხოვროს, საკუთარით უნდა იაზროვნოს, საკუთარ სურვილებს უნდა დაემორჩილოს და რა თქმა უნდა, ესეთი ბავშვი მე არა მარტო მშობლის, არამედ შეიძლება ქვეყნის მტერიც გაიზარდოს, ხო? ანუ თავისი ინტერესებით ცხოვრობს უკვე და არა ქვეყნის ინტერესებით და ოჯახის ინტერესებით. არასწორი მიდგომა არის, ამას ერთ მნიშვნელობას ალბათ აღიარებს ყველა, რომ არ უნდა იყოს მშობელი მიკერძოებული, არ უნდა მიიკერა, ესე ვთქვათ, შვილი არ უნდა შებოჭოს, არ უნდა იყოს საკუთრებაში მარტო მშობლის, იმიტომ რომ პირველ რიგში უნდა ახსოვდეს, რომ ეს შვილი ღმერთისგან აქვს მას მიცემული და არ უნდა იფიქროს, რომ აი მე შევძელი და მე გავაკეთე ეს ყველაფერი და მე გავაჩინე ბავშვი. ღმერთს რო არ ნდომოდა, შენ ვერაფერს ვერ გააკეთებდი, ხო, ეს ბუნებრივი არის და რა თქმა უნდა, ერთ მნიშვნელოვნად აი ესეთ მშობელს მივმართავთ თხოვნითაც და ესე ვთქვათ, კურთხევითაც, რომ ყველამ საკუთარ შვილს არ შეუშალოს ხელი ღმერთთან ყოფნაში და პირიქით ხელი შეუწყონ და თვითონაც ეცადონ რომ ღმერთს დაუახლოვდნენ. მაგრამ აქაც თქვათ, ვახსენოთ, ისეთი ხშირი არის ხოლმე ისეთი ოჯახები, ალბათ შენს გეცოდინება, რომ მშობელი და მშობლები არ არიან ეკლესიურები, არ ცხოვრობენ, მაგრამ ბავშვი იწყებს ეკლესიურ ცხოვრებას და მერე მშობელი მიყავს ხოლმე და რეალურად მშობელი, სულიერი მშობელი ბავშვი ხდება მერე თავისი მშობლების, რომ ის ასწავლეს და ის აყენებს ესე ვთქვათ სწორ გზაზე. რაც რა თქმა უნდა ძალიან კარგი არის და ძალიან სასიხარულო მომენტი გახლავთ, როდესაც შვილის მხრიდან ხდება ოჯახში სულიერი სინათლის შეტანა. ეხლა ესეთი ის რო არის სიტყვები, რომ მაგრამ ღმერთი არ გაწირავს კაცსა ჩვენგან განაწირსა, ეგეთი რაღაცაა რა. ესენი ხო რა ღმერთის, ანუ მაინც რაღაც ღვთისწყალობაა, მაგრამ შენც დაეხმარო ამაში რა მაგარი არის. უბრალოდ მართთან მამაო რას ვაკვირდები ხოლმე, იცით, აი მაზიარებელი ბავშვები სკოლებთან იმასთან შეხება მაქვს და მაზიარებელი ბავშვები ვინც არიან ეკლესიურები სულ სხვანაირად აზროვნებენ, ჯერ სხვანაირად სწავლობენ, რაღაც ტვინი გონება სხვანაირად აქვთ გახსნილი. მე სხვა სამეგობრო აქვთ, სხვა ადამიანებს პოულობენ უკვე, სხვა ადამიანებთან კონტაქტობენ ხოლმე და ვინც ეკლესია ვეუბნები ხოლმე, ეგრე რო შევხედავ, მეთქი რომელ მოძღვართან დადიხარ შენ, ეგრე ვცნობ ხოლმე. რაღაც სხვანაირი ბავშვები არიან და ისინი ცოტა ეგოისტები, რაღაც აი რომელიც ეს სიტყვაზე ეკლესიაში არ არის და რაღაცა უფრო აი თავისი ისა აქვს, კუთხე აქვს, თავისი ბოდიშტი მას ეძახიან ხოლმე, რაღაც პაიკასე, თავისი საჭმელი მოაქვს, თვითონ ჭამე ხოლმე, თავისი რაღაცა. ანუ აი რაღაცნაირად სხვანაირად იზრდებიან რა, უფრო. ამათ მაი დათმობა იციან, რაღაცა და უფრო იგებენ, ეხლა რაც უფრო დათმობას რო ისწავლეთ ცხოვრებაში, უფრო მოიგებ, ხო? ეს მომენტი აქვს ხოლმე, ჯერ რიდი პატივისცემა აქვს, ხვისი. ისეთ ბავშვებს უფრო არა აქვთ ხოლმე და მამო აი რა საიდან გამომდინარე არის ეს რომ სიტყვაზე მე კი ვიცი მაგრამ თქვენ თუ შეგიძლიათ რომ მითხრათ რომ აი რატო არის ხოლმე და აი რა სარგებელს მისცემს ეს თვითონ ოჯახის წევრს იმიტომ რომ აი მინდა რომ აუხსნათ კარგი მეუნება რომ მოიყვანე ეკლესიაში მე მოვიყვან ეკლესიაში ბავშვ მაგრამ ეხლა მეკითხება რა ის ვინც არ უშვებს კვირას ბავშვს და სიტყვაზე რაღაცა იმაში ყავს აქვია ნუ რაღაც მასწავლებელთან ყავს ქიმიის ხო ან სადღაც მე რომ მოვიყვანო რა სარგებელს ნახა ნუ ჭყალებში ეს ადამიანის სისუსტით გეუნება ადამიანური სისუსტით რომ აი რა მე აი ჩემშუში რამე შეიცვლება თუ ეს აქვს რაღაცა ჩვევა აი მომენტში მამო რა შეიძლება თქვენ რო უთხრათ მამო ბევრი დრო არ დარჩა სადღაც 10 წუთამდე დარჩა რა ის აი რა შეიძლება ამ ადამიანებს უთხრათ რომ ვინც მოიყვანს თავის შვილს და გაიზრდება ეკლესიურად ხო რა შეგიძლიათ რომ აი ესე რაღაც ჭყალებში ცუდად ვიტყვი რომ შესთავაზოთ იმაში რომ რა ვიზე აი რითი წავლენ წინ იმაში რომ აი სიტყვა თქვენ ხო თქვენ გაუზდით თუ აი რა ხდება აბა თუ შეიძლება მამა აი მას თუ ეს ძალიან საინტერესო საუბრობ შეიძლება ცოტა ხანი დამეხმარა შენც რა კი კარგი რჩევებს იძლევა ასე მადლობა მამა თქვენი დამსახურება ის მადლობა ღმერთის დამსახურებით პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ და გავიხსენოთ რა ეს ყველა მოიცით რომ ვისი ეკლესია ვის სადაც ჩვენ მსახურობთ ეს არც ჩემია და არც შენია ხო ეს არა რას ვიზახი ვინ დააფუძნა ეკლესია და ვინ იყო მთავარი ესე ვთქვათ ვინც ეკლესიის დაფუძნების მიზეზი გახდა და ვინ დაგვანახა თვითონ უდიდესი მაგალითი სიყვარულისა, მოთმინებისა, მოწყალებისა, თანადგომისა, მეგობრობისა ხო ეს იყო განკაცებული ღმერთი მაცხოვარი იესო ქრისტე რომელმაც არ გაწირა ესე რომ ვთქვათ
შეგვიძლია ვთქვათ მოღალატე ადამიანი, ხო? როდესაც ადამიანმა პირველი მცნება დაარღვია, ამით ღმერთს უღალატა და ამ მცნების დარღვევით დაკარგა სასუფეველი. და მის მერეც გარკვეულწილად ცოდვაში ცხოვრობდა, მაგრამ ყოველთვის იყო ადამიანი, რომელიც ღმერთს ემსახურებოდა ქრისტემდე. და აქედან გამომდინარე ღმერთმა არ გაწირა ბოლომდე ადამიანი და მიუხედავად იმისა, რომ ადამიანმა ღმერთს უღალატა თავის დროზე, მაინც ღმერთმა მოწყალების უდიდესი მაგალითი გვაჩვენა და მხოლოდ ჩობილი ძე განკაცდა, ხო, კაცობრიობის ისტორიაში ღვთისმშობლის წიაღიდან განკაცდა მაცხოვარი, რომელმაც უდიდესი მაგალითი მოგცა თავისი ცხოვრებიდან გამომდინარე სიყვარულისა და ის გვასწავლიდა და დღემდე გვასწავლის, ხო, წმინდა წერილი ნებისმიერი ნაშრომი, რომელიც მართლმადიდებლურ ეკლესიას უკავშირდება, აგებული არის უდიდეს სიყვარულზე. და რას გვასწავლის თვითონ მაცხოვარი, ხო, ჩვენ წმინდა წერილში რა წერიას, რომ ეს არის ესე ვთქვათ, მთავარი მცნება, რაც გვეძლება კაცობრიობას, ეს არის ღმერთის სიყვარული უნდა ჰქონდეს ადამიანს, მთელი გულით, ძალით, გონებით უნდა უყვარდეს ღმერთი და მეორე უმთავრესი მცნება, ეს არის მოყვასის სიყვარული. ანუ იესო ქრისტე, განკაცებული ღმერთი, თითოეულ ჩვენგანს ავალდებულებს გვაძლევს კურთხევას, რომ გვიყვარდეს მოყვასი. და მეტის, მოყვასზე მეტი მცნებაც გვეძლება, ხო? რომ იმით უნდა გამოვირჩევოდეთ ჩვენ ცოდვილებისგან და წარმართებისგან. დედა და მამა შეიყვარეო, ხო? პატივეცი, ხო? არ მშობლის სიყვარული ეს ჯერ კიდევ ძველახთმაში იყო, ხო? მოცემული. წარმოგიდგეთ, მამა ჯერ ამხელა იმაში არის, რომ ამას თუ ისწავლის, ხო? დიახ. და უდიდესი მცნება, ესე ვთქვათ, რითიც გამოვირჩევა მართლმადიდებლური სამყარო, სხვა, ესე ვთქვათ, შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ, მაგრამ მსგავსი სწავლება არცად არ წერია სხვა კონფესიაში, არც ერთ რელიგიაში, რომ ადამიანს არც ერთი ესე ვთქვათ, თავიანთი ღმერთი არ ავალდებულებს მტრის სიყვარულს. და ქრისტე ზუსტად ამას გვეუბნება, რომ გიყვარდეთ მტერნი თქვენი ვითარცა გიყვართ თავისთვის, ხო? ანუ როგორც მოყვასცემ პატივს და გიყვარს, ისევე შეიყვარე მტერი. და ეს რომ ამით განსხვავდებოდეთ წარმართებისგან და ცოდვილებისგან და ამაზე მეტი ესე ვთქვათ, სიტყვა რაღა უნდა ისწავლებოდეს, ხო, ამაზე მეტი რა უნდა ვთქვათ ჩვენ ადამიანებმა და გამომდინარე აქედან ჩვენი ეკლესია დაფუძნებული არის უდიდეს სიყვარულზე, ხო? ჩვენ ეკლესიაში ისწავლება, მართლმადიდებლურ ეკლესიაში ისწავლება უდიდესი სიყვარული. პირველ რიგში ღმერთისა და მერე მოყვასისა. და ზუსტად შენ სწორად აღნიშნე, რომ აი მაზიარებელი და ეკლესიური ბავშვები ამით გამოირჩევიან, რომ მათ არ აქვთ გულში სიძულვილი ჩადებული, მათ არ ამოძრავებთ საკუთარი ეგოიზმი, ესე ვთქვათ, არ აწუხებთ მათ, იმიტომ რომ მათ იციან, ისინი ისმენენ, ისინი განიცდიან სიყვარულს და სხვასაც უნაწილებენ ამ ძალიან დიდ გრძნობას. და მე იმასაც არ ვიძახი და შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ, რომ არაეკლესიური ადამიანი სიძულვილში არ იზრდება. ანუ მე ამას არ ვიძახი. მაგრამ ნაკლები შანსია, მაგრამ რომ სიძულვილში გაიზარდოს, თორე ბევრი ეკლესიურია, რომ ზოგი ისეთ აგრესიას გამოხატავს, რომ რა ვიცი, ნუ ის ეკლესიურობა არ არის, მაგრამ გარედან ჩანს, რომ თვითონ მოსიარულია ტაძარში. რა თქმა უნდა, უბრალოდ მეტი შანსია, რომ არ იყოს ბორო. რა თქმა უნდა, მეტი შანსი არის და რა თქმა უნდა, ანუ ისა და ყველა ადამიანის სიყვარულში იზრდება, ხო? არც ერთ მშობელს ვერავინ ვერ მეტყვის, რომ საკუთარი შვილი არ უყვარდეს, ხო? ყველას უყვარს საკუთარი შვილი, მაგრამ უბრალოდ საღვთო სიყვარული უფრო მეტი ძალის მქონე არის, რომელიც ეკლესიაში იქადაგება და აქედან გამომდინარე, ეკლესიური ბავშვი უფრო მეტად გამოავლენს ამ სითბოს და სიყვარულს თანატოლების მიმართ, ვიდრე ის არაეკლესიური ბავშვი. თან მამო სინდისის დოზა იმდენად მერე იწევს ზემოთ, რომ რა სინდისი რო გააჩნია მერე ადამიანს, ხო ის უკვე ცუდად არ მოიქცეო და სადღაც მაინც შეაწუხებს ის ნასიარულები რა, როგორ შედეგს ხო გამოიღებს აუცილებლად, ხო ამბობ. სამწუხაროდ დრო იწურება, მამო გაგვექცათ რომ რაღაც ჩვენ და სამწუხარო და დამატება არ შეგვიძლია. მამო და მშობლებს რაც შეიძლება რა ვიცი თუ შეიძლება რომ აქედან უთხაი მაპატიეთ რომ ვამბობ ამას, მაგრამ ისე არ მოიქცეთ რომ თქვენთვის რაღაცა კარგად გაზრდილი შვილები რომლებსაც აი თქვენთვის ყავთ ჩაკეტილები და ესე რაღაცა აი მოდი დედა გენაცვალოს და ესე ხელის გუზე როზდით თითქოს თქვენთვისვე მტრად თქვენ არ ეკცეთ მათ პირველ და მთავარ მტრად, იმიტომ რომ ესე არ ჩანს, მაგრამ პირველი მტრობა ეგ არის, აი რომ ავდივარ ხომ ხანახა სამარშრუტო ტაქსში ავსვლა და დედას უზის, აი ხომ უნდა თქვა ბოდიში დამიმატებენ დროს, გვერდზე შვილი უზის და მოხუცებული დგას. და ეს ეფერება შვილს რაღაცას აჭმევს, რაღაცა და იმას არ ასწავლის, რომ იმას ან მოხუცებული ან ნებისმიერი ადამიანი დგას, რომ ამას რო ასწავლი, ისევ შენ გამოგადგება, რომ ამას ადგილი დაუთმოს. იმ ბავშვმა საიდან უნდა ეს არ ასწავლის, იმიტომ იმას უფრთხილდება, ის ხომ მიყავს სახში და
დედა არ გაუცივდეს ან აროდი იდგეს რაღაც არ დაეღალოს, ხო? ეს არ არის, ანუ ის არის, ანუ გონია რომ სიკეთეს უკეთებს, ხო თავის მისი შვილი ზის იქ. და ის ამ დროს შეიძლება დიდი სიბოროტე იყოს და პირველი მტერი და მისი შენ იყო და აუცილებლად მოგიბრუნდება და ბოლოს გეტყვის, რომ შენი ბრალია, რომ მე ესეთი ვარ და ამიტომ ესეთი გაზრდილი შვილები ყოველთვის მარტო რჩებიან და ისევ თქვენ მოგიბრუნდებიან და თან ძალიან ცუდად და ნუ იქცევით. რა თქმა უნდა, ეს რჩევა ჩვენს გვეხება, როგორც მშობლებს. აუცილებლად. ყველა უნდა ვცდილობდეთ, რომ ბავშვი გავზარდოთ მეტი სიყვარულით. დიახ, გაითიშებაო და მითხრეს ეთქო, ბევრი მშობელი ადევნებს თალყოს და გემშვიდობით სამშაბათ ხვალ დაგიუნდებით საღამოს 9:30-ზე მამა დავით ლონდარიძე გვეყოლება. სტუმრად აუცილებლად ხვალ დაგიბრუნდებით მამა ანდრია ყავდა სტუმრად დიდ მადლობას მოგაცემთ მამა ტაძარს თუ გამოაცხადებთ გათიშავთ თქვენ რომელ ტაძარში ღვთის მშობლის შობის სახელობის ტაძარი რომელიც ბერი გაბრიელ გამზირის 152 ნომერში მდებარეობს. დიახ, დიდი მადლობა, გემშვიდობით ხვალამდე მე კი გახდით გიორგი დარასელია, ხვალ საღამოს 9:30-ისთვის დაგიბრუნდებით, კარგად ზანდებოდეთ.